იონის გამოცხადება თუ გქონთ საკითხული? არა. უნდა წაიკითხოთ ბატონო. უნდა წაიკითხოთ. ვინც ცხელი-ძაღლის ძალიან აქტიური მაყურებელია და დიდი გულშემატკივარი, ის ადამიანები ეგრევე მიხვდებოდნენ რა კავშირი აქვს აი ამ ფრაზას, რაც მე დასაწყისში ვთქვი და აი ამ ავტომობილს. მაგრამ ვინც ვერ მიხვდით და ზოგადად ცხელი-ძაღლის ნანახი არ გაქვთ, თქვენთან მაქვს ერთი კითხვა. ანუ რა საუბრობთ? როგორ შეიძლება ცხელი ძაღლი არ გქონდეთ ნანახი? აი ახლა ამ ვიდეოს რო დაასრულებთ, ეგრევე ჩართეთ ცხელი ძაღლის პირველი სეზონის პირველი სერია და დაიწყეთ ყურება, წინ გელოდებათ ძალიან დიდი სიამოვნება და დამიჯეროთ ეს დაასრულებთ, ფიქრებთ რომ ნეტავ ახლა წინ მქონდეს პირველ ნახვის ბედნიერებაო. ეს არის მანქანა, რომლითაც 23 რიცხვში შორენა სითათაშვილის სახლში მიაგრიალეს. შავი ეგრეთ წოდებული პიცოტკა 666 ნომრით. მართალია ეს კონკრეტული შავი არ არის და მუქი ლურჯია და ძალიან ლამაზია, მაგრამ ეხა მაგდენი ფუფუნებაც არ არის საქართველოში, რომ კარგ მდგომარეობაში მყოფი ეგრეთ წოდებული პიცოტკა იპოვა შავი ფერის და ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებდეს. ვინაიდან და რადგანაც დღეს ჩვენ ეს მანქანა მოყვანილი ყავს ცხელი ძაღლის თემატიკაში, გადავწყვიტე რომ საწვავით გავათამაშო სწორედ ამ მიმართულებით და გეტყვით ახლა როგორ. მე დავსვავ 3 კითხვა სერიალიდან, რომელიც ვინცაც ნანახი აქვს სერიალი ძალიან მარტივი იქნება მათთვის. მონაწილემ უნდა უპასუხოს 3-ვე კითხვას სწორად, უნდა დაწეროს კომენტარი და გამოწერილი უნდა ჰქონდეს არხი. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ამ ვიდეოში დავასაჩუქრებთ 3 ცხელ ძაღლოლოგს საწვავით. ანუ 3 ადამიანს გამოვავლენთ გამარჯვებულს რენდომაიზერით, ვინაიდან წინა 2 ვიდეოზე რაც გავათამაშეთ, მათი მფლობელები არ გამოგვეხმაურნენ და როგორც იცით ზოგადად რაღაც კონკრეტულ ვადას ვიღებთ ხოლმე, რომ ამ ვადაში თუ გამომეხმაურება მისია საჩუქარი თუ არა და მე შეგვიძლია უკვე რომ გადავათამაშოთ ხოლმე, ამიტომ ახლა გადავათამაშებთ წინა 2 ვიდეოს საწვავს და ამ ვიდეოში გავათამაშებთ 150 litrს 3 ადამიანზე. მოკლედ, ვიწყებ კითხვებს. პირველი, ყველაზე მარტივი, რა ერქვა ბიძინა თაბაგარის ერთადერთ ნამდვილ სიყვარულს? ეს ყველას უნდა გახსოვდეთ, იმდენად ემოციური სცენარის მიძღვნილი ამ სერიალში ამ თემასთან დაკავშირებით. მეორე, რა უთხრა გურამ ჯინორიას უჩა ზერაგია, როდესაც გურამი სთხოვდა რომ მომკალიო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საკვანძო ფრაზაა. მესამე იყოს, მოდი, ტრეზორა რას შეადარა თავისი საყვარელი ქალი. ეს 3 კითხვა არის. თითოეულმა მონაწილეამ 3-ვეზე უნდა დაწეროს სწორი პასუხი და შემდეგ ერთი კვირის შემდეგ რენდომაიზერით ამოვარჩევთ 3 გამარჯვებულს, რომლებიც მიიღებენ 50-50 ლის საწვავს, რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი სოკარისგან, რომელიც ჩვენს გამარჯვებულებს გადასცემს თავისთვის სასურველ საწვავს, რომელსაც თვითონ აარჩევენ. ნუ ცხელი ძაღლი კარგია, მაგრამ საქართველოში ზოგადად 2014 ქართულ ხალხს სულ სხვა მხრიდან შეუყვარდა. და ყველასთვის აბსოლუტურად ალბათ ეს ავტომობილი, კონკრეტულად ეს გამოშვება ასოცირდება ერთ ადამიანთან და ეს არის რა თქმა უნდა გიორგი თევზაძე, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველა ადამიანმა იცის, ვისაც კი ავტოსამყაროსთან რაიმე სახის შეხება მაინც აქვს. მართალია ეს M5 არ არის, ჩვეულებრივი 520-ია, მაგრამ დღეს საქართველოში არის ძალიან დიდი ფუფუნება ის, რომ იპოვო ესეთი ავტომობილი, ძველი ავტომობილი, რომელიც არის თან კარგ მდგომარეობაში და თან შეუძლია რომ გარეთ გადაადგილდეს და რას ნიშნავს ახლა ეს? ყველას კარგად გეცოდინებათ, ახლა ვისაც ავტომობილებთან შეხება გაქვთ. ამჟამინდელი კანონი რომ ავტომობილი თუ არის ძველი, მაგრამ არ არის 40 წლის, არ შეგიძლიათ მისი გამბაჟება თუ ეხლა ჩამოიყვანთ და მისით გარეთ სიარული.
ამ შემთხვევაში ხა ეს ავტომობილის ახალი ჩამოყვანილია, ჯერ გამბაჟებული არ არის. ეხლა ეს ნომრები რა თქმა უნდა ყველა მიხვდებოდი რომ ბუტაფორი და რეკვიზიტია უბრალოდ, იმიტომ რომ ნუ ცხელძაღლში ზუსტად ამ ნომრები ყავდა კოკა მახალდიანს ეს ავტომობილი. იქამდე შეუძლია გარეთ სიარული სანამ გამბაჟება მოუწევს. როდესაც ეს დრო მოვა, უნდა განებაჟოს მისმა მფლობელმა და დააყენოს იქამდე სანამ მანქანა 40 წლის არ გახდება. ამას მე მგონი აბსოლუტურად ყველა ადამიანი ეწინააღმდეგება, ვინც მანქანის მოყვარულია თუ არა მოყვარულია. და რა თქმა უნდა მეც მათ რიგებში ვარ და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ, რომ ამ მიმართულებით რაღაცა ცვლილებები მაინც დაიგეგმება და გადახედავენ, იმიტომ რომ აი ესეთი მანქანა რატო არ უნდა დადიოდეს თბილისის ქუჩებში და რატომ უნდა უწევდეს მის მფლობელს მისი გარაჟი გაჩერება. ეხლა ამ შემთხვევაში დაახლოებით 8 წელი კიდევ უნდა გააჩეროს, რომ შემდეგ უკვე გარეთ გამოყვანა შეძლოს. ახლა რამდენ ადამიანს ექნება თან იმის საშუალება, რომ იყიდო ავტომობილი და დააყენო წლობით და წლების შემდეგ ისიამოვნო მისით, ანუ არ ვიცი, ერთეულებს ალბათ. ამიტომ მეც უერთდები იმ საპროტესტო ტალღას, ასე ვთქვათ, და ვაფიქსირებ ჩემ აზრს, რომ კი, ნამდვილად შესაძლებელი არის ეს კანონიც, სხვა კანონებთან ერთად. მაგრამ თუ მაინც გადაწყვეტეთ რაიმე ოლდის შეძენა, ან თუნდაც არა ოლდის, რაიმე ახალი ავტომობილის, მოკლედ, თუ გადაწყვეტილი გაქვთ, რომ ავტომობილი შეიძინოთ ამერიკის აუქციონზე, უნდა მიმართოთ ვის თუ არა რა სიმღერას, რომელიც მოგიძებნით არაჩვეულებრივ ავტომობილს და რაც ყველაზე მთავარია, ტრანსპორტირების თანხას დაგისვამთ ძალიან მაგარს, უკონკურენტოს, რომელთაც გაცილებით შეგიმცირდებათ ავტომობილის ჯამური ღირებულება, ვიდრე ეს სხვა კომპანიების შემთხვევაში იქნებოდა. ამიტომ გადამოწმებას წინ არაფერი არ უდგას, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, გაესაუბროთ, კითხოთ სულ მცირე კონკრეტული შტატიდან, სადაც დგას თქვენი ავტომობილი, რაც გინდათ, რა ჯდება მის ჩამოყვანა და შეადაროთ სხვა კომპანიის თანხებს და მიხვდებით. ეხლა ვისაუბროთ უშუალოდ ამ ავტომობილზე. როგორც გითხარით, ეს არის E34, რომელიც არის BMW-ში მეხუთე სერიის მესამე თაობა. 1987 წლიდან გამოუშვა ეს ავტომობილი BMW-მ და შეიძლება ითქვას, რომ აი სიახლეების მთელი ბუკეტი იყო. და გეტყვით ახლა რატომ? ეს იყო პირველი მეხუთე სერია, რომელშიც უკვე უნივერსალი გამოუშვეს, იყო როგორც სედანი, ასევე უნივერსალი და იქიდან დაიწყოს უკვე მეხუთე სერიებში უნივერსალის წარმოებაც. ასევე პირველი მეხუთე სერია, რომელშიც 8 ცილინდრიანი ძრავი გამოიყენეს და პირველი მეხუთე სერია, რომელშიც სრულ ამძრავიანი სისტემა გამოიყენეს. ძალიან დიდი სიახლე იყო, წარმოვიდგინეთ 1987 წელს, როდესაც ავტომობილი გამოუშვეს და თან ამდენი სიახლე შეიტანეს, ალბათ მიხვდებით, რამხელა პოპულარობას მოიპოვებდა და როგორი მოთხოვნა იქნებოდა ამ ავტომობილზე. ეს კონკრეტული არის 1993 წლის მოდელი და ეხლა მოდი ძრავშიც ჩავიხედოთ და ძრავზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ საკმაოდ პოპულარული ძრავით იყო გამოშვებული თავდაპირველად 530 და მოგიყვებით მაგ ძრავზე. ესე უნდა გამოწიოთ წინ. პირველი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო არის აი ამ ძრავის ხუფის ახდის მექანიზმი. პირიქით რომ არის, ანუ დღეს ყველა ავტომობილი პირიქით ანუ იცით ხდება. ეს არის ესე და ძალიან მომწონს სხვათა შორის და იცი რა, მე ვფიქრობ რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით გაცილებით უფრო კარგი იქნება და რატომ? ალბათ გინახავთ თქვენს ვიდეოები, ცუდად რო ყოფილა ხუფი დაფარებული და მაღალ სიჩქარეზე ხუფი რო ახდილა და საქარემინეზე რო გადაკრულა. აი ეგ, ამ შემთხვევაში ეგ ნამდვილად არ ემუქრება ავტომობილს და არ ვიცი რატო შეწყვეტეს ავტომწარმოებლებმა ასეთი ფორმით გაკეთებული მექანიზმი, ალბათ რაღაც კონკრეტული მიზეზი ექნება და თუ იცით, დაგვიწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ ეხლა არ მგონია რაღაცა აბსოლუტურად ყველა ავტომწარმოებელს რაღაცა უმიზეზო დამოეღო ესეთი ფორმის ხუფი და პირიქით რევერსულად გაეკეთებინათ მისი ახდი. რა უნდა ვთქვა კიდევ, რომ 93 წლის არის ეს ავტომობილი, ანუ 93 წლიანი, 93 წლის არ არის. 93 წლიანია და ანუ იმდენად კარგად გამოიყურება და იმდენად სუფთად და ისეთი მოვლილია და შენახული, რომ მართლა აღფრთოვანებული ვარ, იმიტომ რომ ნამდვილად არ ველოდი. იაპონური არის ეს ავტომობილი და ზოგადად ყველა დამეთანხმებით, რომ იაპონური ავტომობილები ყოველთვის იყო ხოლმე ძალიან მოვლილი, კარგად შენახული, აი რო ჩამოვიდო და ისეთი იყო ახალივით ჩარჯექი და იარებს, არაფერი აღარ ჭირდებოდა განსხვავებით ამერიკულისგან სამწუხაროდ და კიდევ უნდა აღვნიშნო ის, რომ ეს ხუფის ქვეშ გაკრული ეგრეთ წოდებული აბივკა. ნახეთ, ანუ ფორმები რო არის გამოჭრილი ზუსტად ის, რაც აქ არის დარჩენილი, აქ არის ჩალაგებული და ისე არის ყველაფერი დამთხოვილი ერთმანეთს, რომ დაეფარება ერთიან კარგად დახურულ სივრცეს ქმნის და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ აი ადრე მაინც უფრო როგორ ფიქრობდნენ ყველა დეტალზე, აი ძალიან წვრილმანებზეც კი. ეხლა ვიღა ფიქრობს მაგაზე კი არა, გამოჭრილი აბივკა კი არა, ვაფშე აღარ გაგიკრავენ და ცარიელი ხუფი არის ხოლმე
წარმოდგენილი ახალ ავტომობილებში. ეხლა რაც შეეხება ძრავს. BMW 530 თავიდან გამოვიდა M30 ძრავით. M30 იყო 6 ცილინდრიანი ძრავი და BMW-ს ისტორიაში არის ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი სიცოცხლის მქონე ძრავი და რას ნიშნავს ეს? 27 წლის განმავლობაში აწარმოებდა ამ ძრავს და გამოიყენა ძალიან ბევრ ავტომობილში. მე დროთა განმავლობაში M50 ძრავი რომ შემოიღეს, უკვე ნელ-ნელა ჩააჩორჩეს 30 და უკვე ჩაანაცვლეს კიდევაც 27 წლის თავზე. მაგრამ მე-20 საუკუნის ერთ-ერთი საუკეთესო ძრავად არის აღიარებული M30. თუმცა ამ კონკრეტულში უკვე 93 წლიან E34-ში წარმოდგენილი არის M60 ძრავი, რომელიც არის უკვე 8 ცილინდრიანი. რომელზეც მე ბოლო პერიოდია ძალიან ცუდი ასოციაციები მაქვს ობიექტური მიზეზების და გამო. ეხლა ეს როგორ უნდა იყოს ხნა? მე შევსვა. აუ, რა ძერსკია. ეხლა კი გადავიდეთ ამ მანქანის ვიზუალზე, რომელიც მინდა ვაღიარო, რომ არის ჩემი ფავორიტი და ძალიან ბევრ თანამედროვე BMW-ს მირჩევნია. და რატო? ანუ ნახეთ რა ფარებია. ჩემი აზრით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ფარი, რაც კი BMW-ს გამოუშვია, იმიტომ რომ აი ყველაზე კარგად აღწერს BMW-ს ხასიათს, სულს და აი ბუნებას, რაც აქვს რეალურად რა. ამის შემდეგი მოდელი რაც გამოვიდა, შემდეგი თაობა, მეოთხე თაობა, ანუ იმისიც ლამაზია, ცუდი არ არის, ანუ იმასაც დაჰკრავს ის ელფერი რაც აქვს BMW-ს, მაგრამ ანუ ეს მაინც ჩემი ფავორიტი. კიდევ ის რითიც ძალიან მიყვარს ეს კუზაო, ეს მოდელი არის მისი 4-კუთხედი ფორმა. აი ამ ავტომობილს ფაქტობრივად სიგლუვი არ აქვს, აი მთლიანად 4-კუთხედია და ეს მომწონს განსაკუთრებულად აი წახნაგოვანი ფორმები, რომლითაც აი როგორ თქვა, BMW რომ ახსენდება ზოგადად, იმიტომ რომ ალბათ უფრო იმიტომ რომ მე როდესაც ბავშვი ვიყავი და როდესაც ეს მანქანა მაინტერესებდა და ვუყურებდი, მაშინ იმ პერიოდში სულ ესეთი BMW-ები დადიოდა და აი ჩემთვის BMW ყოველთვის ასოცირდება ამ ავტომობილთან, ამ კუზაოსთან, იმიტომ რომ მაშინ ეს იყო რომელ წლებში, რა ვიცი, 2000-იანების დასაწყისში, 2002-2003 წელი. როცა უკვე ცნობიერება მქონდა და უკვე მანქანები მაინტერესებდა, აი მაგ პერიოდში ზუსტად ეს ავტომობილი იყო ყველაზე აქტუალური. და ეს მომწონს ძალიან და განსაკუთრებით აი ამ ხო, სპოილერი ქვია, ფაქტობრივად სპოილერია ეს სპოილერი, რომელიც არის რა თქმა უნდა ქარხნული და იმდენად მაგრად ჯდება დიზაინში, რომ არ ვიცი, მე მგონია რომ ამის გარეშე ამ ავტომობილის ვიზუალი ფაქტობრივად იქნებოდა იმის ნახევარი, ვიდრე ახლა არის. ფარები, რომელიც აი აქაც კი გრძელდება, ახლა ეს ნომერი ეფარება და არ ჩანს ეს ჩვენი ბუტაფორია ნომერი, აი აქაც კი გრძელდება და არის ულამაზესი, გარედან შორიდან რო შეხედავ ერთიანობაში აქვს ძალიან ლამაზი შესახედაობა და ახლა თან ავხადეთ საბარგული. ამ საბარგული არ მიხდია, საიდან ხდება? საიდან ახადა საბარგული? რატომღაც აი აქ ვეძებდი საბარგულის გასახსნელს, მაგრამ დამოუწყდა რამდენად ძველი ავტომობილია. საბარგულის გასახსნელი აქვს აი აქ, რომელსაც შეგიძლიათ გოგოება შესწრეთ თქვენი ფრჩხილი. მე მგონი გადარჩი. აუ, იცით რა მძიმე საბარგულია აქვს? ანუ მსახურავი. მოდით ჩაიხედეთ საბარგულში. რამდენად სუფთა, რამდენად მოვლილი, ანუ მართლა გაოცებული ვარ ამ ავტომობილის მდგომარეობით. გარბენიც არ აქვს ბევრი, აი რო ჩავჟდებით. უფრო ზუსტად გეტყვით, მაგრამ რო ჩავჯექი და დავქოქე და წამოვიყვანე, მახსოვს რომ ეგეც ძალიან გამიკვირდა, მეთქი რა ცოტა გარბენი აქვს, როგორც ჩანს, ესეთი თქო ყოველდღიური ავტომობილი არ ყოფილა ეს თავისი პირვანდელი და მაგის მომდევნო პატრონებისთვის. აქ ახლა ნახეთ რა აქვს. აი ეს, რომელსაც თანამედროვე BMW-ში და ალბათ ვერსიას მანქანაში ვეღარ ნახავთ. ხელსაწყოების ნაკრები, რომელიც თქვენ გამოგადგებათ თქვენი მანქანის პირველადი დახმარებისთვის. ეს ნახეთ, ესეც კი ვედევს, რაც უნდა დადოთ. ავტომობილი თუ გაგიჩერდა და გაგიფუჭრათ გზაზე, მოშორებით დაახლოებით 100 მეტრში ან 50 მეტრში დადოთ და სხვა ავტომობილები გაფრთხილოთ. და აუ მე მგონი ყველაფერია, თუ საბურავის მოხსნა დაგჭირდათ, ან რაღაცა მარტივი ოპერაციის ჩატარება, რომელსაც თქვენ თვითონაც გაუმკლავდებით, აი მაგისთვის არის წარმოდგენილი და თან ყველაფერი რო ადგილზეა. ეხლა ჩვენ თან ყოფილიყო ეს მანქანა და გაყიდულიყო, ვინმეს ამას დატოვებ და ვინმე არა. ძალიან მაგარია. ანუ მართლა ისეთ დეტალებზე არის ნაფიქრი, რომ ანუ ატივისცემას იწვევს შენში რა. მანქანაც და
ის ადამიანებიც, ვინც ამაზე იმუშავა და გადაწყვეტა, რომ ეს ყველაფერი ესე გაეკეთებინა და ესე ეზრუნა თავის მომხმარებელზე და ავტომობილის მომავალ პატრონზე. ვეღარ დავკეთე ეს. მეგონი ცოტა რთულად იკეტება. всё დავკეტე. დახურით მარტივად იხურება, მაგრამ აწევა საკმაოდ რთულია. აი, დაიხურა. იცით როგორ ის დგას სალონში? აი პაპა თქვენის ავტომობილის სუნი თუ გახსენდებათ. ძველი ავტომობილის სუნი რომ დგას. ოღონდ თან როგორი სუნი იცით? აი თითქმის შენარჩუნებული რო არის პირვანდელი სუნი და აი სიგარეტი რო არავის არ მოუწევია და შესაბამისად არანაირი სხვა დამატებითი სურნელით რო არის გაჟღენთილი მისი მატერიალები, იმიტომ რომ ეხლა აქ რასაც ვუყურებ, ყველაფერი არის ძირითადად ნაჭრის, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ სალონში თუ სიგარეტს მოწევს ვინმე და ან წებელის მანქანა იქნებოდა, შესაბამისად ძალიან იქნებოდა ეს სუნი გამჯდარი, ისე რომ ვერც გაიყვანდნენ და იმდენად კარგი სუნი დგას ძველებურის, რომ აი აშკარა რომ ძალიან მოვლილი ავტომობილია. მარტო სუნით კი არა, თვალის შევლებითაც კი ეტყობა. დავიწყოთ აი რითი, ჯერ ყველაფრით. ხალიჩას რომ შეხედოთ, იფიქრებთ, რომ არ ვიცი, საერთოდ ახალი დაგებულია და ფეხი არავის არ დაუდგამს. ზოგადად ავტომობილში აი ჭერიც არის სულ რბილი ნაჭრით გაკეთებული. ასევე სავარძლებიც არის რბილი ნაჭრით წარმოდგენილი და საკმაოდ კომფორტული სავარძლებია, მინდა ვთქვა, 93 წლიანი ავტომობილის კვალობაზე. ასევე გამოყენებულია რა? პირდაპირ ხე. რაც არ ვიცი, მე მგონი არც ერთ მანქანაში არ მინახავს, აი ამ სახით ყოფილიყოს ხე გამოყენებული. და აქაც რახეთ რამხელა, როგორ ვთქვა, სივრცეა, მინდორია, ტაფა არის იმხელა სივრცეა, ანუ იმდენ რაღაც დალაგება შეიძლება. ეხლა თანამედროვე ავტომობილებში იქნებოდა აქ wireless charger-ი, cup holder-ი, ეგრეთ წოდებული, ანუ ჭიქების ჩასალაგებელი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ არის ძალიან დიდი სათავსო დატოვებული, ასე ვთქვა და საკმაოდ კომფორტული იყო საერთაშორის მგზავრობის დროს, ტელეფონისთვის, სათვალისთვის, თვისამაგრისთვის და ასე შემდეგ. ამის სავარძლები არ არის ელექტრო, თუმცა ამ თაობებში და ამ წლოვანებაში წარმოდგენილი არის ესეთი კომპლექტაციის ავტომობილები, რომელსაც ელექტრო აქვს სავარძლები და ყველაფერი, რა თქმა უნდა, ტყავის სავარძლებიც აქვს. ანუ არჩევანი მაშინაც საკმაოდ დიდი იყო. ამ შემთხვევაში ელექტრო რაც არის მხოლოდ შუშები, წინაც და უკანაც. და აქაც ძალიან მინიმალური ფუნქციები არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, კასეტიანი, ეგრეთ წოდებული მაგნიტოფონი. არ ვიცი ეს ქართული სიტყვა არის თუ არა და ძალიან მიყვარს ეს სიტყვა. მაგრამ როგორც მფლობელმა გითხრა, ეს არის ქარხნული უკვე შეძენილი აქვს და მალე დავუყენებო. მაგას უკვე თლიანად ქარხნული იქნება ავტომობილი აბსოლუტურად ყველაფრით. რაც შეეხება საჭეს. საკმაოდ დიდი ზომის არის. სიმართლე რომ ვთქვათ, მე მგონი ზომაზე დიდია, იმაზე დიდი ვიდრე შეიძლება ჭირდებოდეს აი ამ ზომის სალონს. და არანაირი ღილაკი რა თქმა უნდა მასზე არ არის. ანუ არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ საჭიდან, გარდა იმისა, რომ მართოთ თვლები და დაასიგნალოთ ხოლმე. კიდე რა უნდა აღვნიშნო. აი ამას თუ დააკვირდებით, ესე ზღოლისკენ რო არის შემოტრიალებული. მახსოვს, ძალიან პატარები ვიყავით მე და ჩემი ძმა, ჩვენი ახლობლის Mercedes-ით ვიმგზავრეთ და მაშინ ვიყავით აღფრთოვანებულები, რომ ვაუ, ნახე რა მაგარია, ეს მთლიანად ბარი არის შემოტრიალებული ზღოლისკენ, რომ მასზე იყოს მორგებულიო. ვიქნებოდი ალბათ 7-8 წლის და მაშინ ვიყავი ამ ყველაფრით აღფრთოვანებული და საკმაოდ ახალი ავტომობილი იყო ის მაშინ. და იმ დროისთვის, როდესაც ეს ავტომობილი არის გამოშვებული, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი ინოვაციური გადაწყვეტილება იქნებოდა ალბათ, რომ უკვე ის მომენტი დგება, რომ ზღოლზე უნდა იზრუნოს ავტომობილის მწარმოებელმა, რომ მისთვის მაქსიმალურად კომფორტული იყოს ავტომობილის მართვის დროს გარკვეული ოპერაციების შესრულება და მინდოდა რომ აღმენიშნა ეს, იმიტომ რომ მაშინ აი დღემდე მახსოვს როგორი აღფრთოვანება გამოვხატეთ მაშინ აი ამ დიზაინის მიმართ, რომ ზღოლის მხარეს იყო მოტრიალებული. ეხლა მე ვარ მგზავრი ამ ავტომობილში და როგორია ჩემთვის. სკამი და ფაქტობრივად იგივენაირი როგორც მძღოლისთვის. საშუალოდ კომფორტული. აქ მაქვს საფერფლე, თუ გზაში მოწევა მომიდება, რომელსაც ვერ ხსნის ამ ხელის მიჭერას თომები. ასევე ელექტრო შუშა.
ეს საკმაოდ დიდი ამბავი იყო 93 წელს. შუაში საკმაოდ დიდი გადმოსაწევი ბარი. საკმაოდ კომფორტულად ვიგუზავრებდი ამ ავტომობილით, მინდა ვთქვა. თანაც როგორი სიმყუდროვის შეგრძნება მაქვს. აი ხა ყველაფერი რო არის ნაჭრის. თანშუშები რო ჩაბურულია, ეს ნაჭრის, აქ ხე, აქ ტყავი. აი ესე მგონია, რომ რაღაცა ოთახში ვზივარ ძალიან მყუდროდ, კომფორტულად და ეგრე მივდივარ სადღაც. აი შეგრძნება ვაფშე არ მაქვს ახლა რომ მანქანაში ვზივარ და არა ძალიან კომფორტული იქნებოდა ამით მგზავრობა. მომეწონა. აქ არაფერი არ არის წარმოდგენილი, ახლა ნუ რა უნდა იყოს 93 წელს რა უნდა წარმოედგინოთ. აქ არც USB პორტი იქნებოდა და არც არაფერი. აქ არის რა თქმა უნდა დეფლექტორები, საიდანაც ცივი და თბილი ჰაერი დაუპერავს და ეგრეთ წოდებული სანთებელა, ნუ რაღა ეგრეთ წოდებული, ეს არის სანთებელა იმ შემთხვევაში თუ აი აქ სიგარეტის მოწევა მოუნდა მგზავს. გულწრფელად რო ვთქვა, როგორი სტერეოტიპის გავლენის ქვეშ ვიყავი. აი ხო არის გავრცელებული სტერეოტიპი და განსაკუთრებულად გავრცელებული იმ ადამიანების მიერ, ვისაც BMW ზოგადად არ უყვარს. ამ ხალხის აზრით და თქმით, ნუ მოკლედ, ძველი BMW არის სატანჯველი, არასასიამოვნო, ცუდი გამოცდილების მომცემი, აი ახალ თაობებში კიდე დახვეწეს და ცოტა გაუმჯობესდნენ, თორე ძველი მანქანები არაფრად არ ვარგა და ნუ მოკლედ რა. და მიუხედავად იმისა, რომ ეს მარკა მე ძალიან მიყვარს, რატომღაცა ესე ჩემ და უნებურად ვიყავი ამ წარმოდგენის გავლენის ქვეშ და აი ამ მანქანაში პირველად ჩავჯექი ზუსტად მაგ მოლოდინით, რომ აუ ეხლა ძალიან უნდა დავღლილიყავი ამ მანქანის მართვით, ვერანაირი სიამონება ვერ უნდა მიიმეღო. ტანჯვა უნდა ყოფილიყო და უბრალოდ ხო იცი აი რაღაცა თვითონ მანქანა რო ძალიან მოგწონს და მაგის ხათრით რო იტან თუნდაც რომ ის რაღაცა კომფორტი არ გაქვს. ხო და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ საკმაოდ გაოცებული დავრჩი, ოღონდ სასიამოვნოდ გაოცებული, იმიტომ რომ არ ვიცი მაგ ძალიან ცუდი მოლოდინის ბრალია თუ ზოგადადაც ეგრეა, მაგრამ გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ სასიამოვნო გამოცდილების მომცემი არის, იმიტომ რომ არ ველოდი რაღაცნაირად არც ესეთ სირბილეს, მიუხედავად იმისა, რომ რო გითხრათ ძალიან რბილია, მეთქი არა, იმიტომ რომ 20-იან დისკებზეა. და აი ოდნავ უსწორმასწორო რელიეფიც კი ძალიან მტკივნეულად იგრძნობა. თუმცა მაგის მიუხედავად, მაინც შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ კარგი სამართავი, აი არ შევწუხდი რა, მართლა არ შევწუხდი, არ დავიტანჯი, აი შეგრძნება არ მქონია, რაც მაგალითად მქონია ხოლმე სხვა მანქანებზე, მგონია რომ მანქანას მიმივათრევ და აი ზურგზე მყავს წამოკიდებული, განა იმას მივყავარ მანქანა, არა, მე მყავს ზურგზე წამოკიდებული, აი ეგ შეგრძნება მართლა არ მაქვს. და სიმართლე გითხრათ, ცოტა გაოცებული ვარ. იმით ვარ გაოცებული, რომ რამდენი წლის გამო 32 წლის გამოდის ეს მანქანა, ხო? წესით, აი რაღაცნაირი ის უნდა იყოს უკვე რა, რაღაც თავისი რომ მოჭამა და ცვეთა დაერიცხა უკვე და ბევრი რაღაც უნდა აწუხებდეს, მაგრამ ცვეთა დაერიცხაზე ძალიან გამეძინა. ხო, ნუ აქტივია და ცვეთაერიცხება და ყველაფერს აქვს ცვეთა, მაგრამ აშკარა რომ ძალიან მოვლილი მანქანაა. 64,987 კილომეტრი ხალხო 32 წლის მანქანას გავლილი, რაც 32 წელში არის მართლა ძალიან ცოტა და მანამდე ვიზუალზე რო ვლაპარაკობდით, ანუ მაშინაც აღუნიშნა რა, რომ აშკარად მეთქი ეთყობა მანქანა არის ძალიან მოვლილი და არ ყოფილა რაღაცა ყოველდღიური ავტომობილი თავისი მფლობელებისთვის და ეს არა მარტო ვიზუალზე როგორც ჩანს, მის გულსაც ეთყობა, კარგად შენახული გული აქვს, კარგად შენახული სავალი ნაწილები აქვს და მართლა ძალიან სასიამოვნო სამართავია. კიდე რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო სალონში, რაც აქვს, წეღან არ მithქვამს და მე აღმოვაჩინე, როდესაც წამოვედით იქიდან, ეხლა მივდივართ, მანამდე გეტყვით, გეზ მოტორში მივდივართ. ძალიან კარგი სიახლე უნდა გაგაცნოთ გეზ მოტორსიდან, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც ავტომობილი ყავთ, ძალიან გაგიხარდებათ, იმიტომ რომ ხარისხიანი პროდუქტი, ხელმისაწვდომ ფასად ბაზარზე ყოველთვის ძალიან სასურველი და სასიამოვნოა. მოკლედ, აქვს რეჟიმები და არ ვიცი ხა თქვენ როგორი მოლოდინები გაქვთ ხოლმე, მაგრამ მე რატომღაც არ ველოდებოდი ამ სლოვენების ავტომობილზე რეჟიმს, სადაც ექნებოდა სპორტი, ეკონომი და თოვში სასიარულო. ეს სამი რეჟიმი აქვს მხოლოდ და თავიდან რომ ვუყურებდი, არ ვიყავი დარწმუნებული ამ რელაგზე, რომ ნამდვილად რეჟიმები იყო
და იმისათვის რომ გადამოწმებინე ფოტო ChatGPT-ს გავუგზავნე და მეთქი დამიდასტურა ხო ნამდვილად ესეა მეთქი იმიტომ რომ იმდენად არ ველოდებოდი რომ ამ მანქანას ამ სლოვენების მანქანას ეგ ექნებოდა და ალბათ 93 წელს ძალიან მაგარი მოცემულობა იქნებოდა მაშინ როდესაც იმის საშუალება გექნებოდა გადაგეწყვიტა ეკონომიურად გემართა მანქანა თუ სპორტში გადაგეგდო და უფრო მაგარი შესაძლებლობები შეგეძინა ავტომობილისთვის და პლუს ეს თოვლის რეჟიმი ალბათ ხარ მგონია ამ თოვლის რეჟიმით ვინმე თაში და დიდ თოვლში წასულიყო მაგრამ ალბათ უფრო ზამთრის პერიოდში ოდნავ მოყინულ და თოვლიან გზაზე გამოიყენება ეს რეჟიმი იმისათვის რომ იმგზავრო უფრო უსაფრთხოდ და თან ცოტა ექსტრემალურად. აი როგორი მანქანაა იცით? აი ძალიან მამაკაცური, აი თითქოს რო ფიქრობ რომ მარტო მამაკაცს უნდა ყავდეს, კაცი უნდა იყოს მის პატრონი და ქალი მის პატრონად რო არ მოიაზრება რა. ეხლა ისეთი მანქანები სხვა სადაც ფიქრობ რომ ქალის მანქანა. აი დაახლოებით ეგეთი მანქანაა ეს. მეც ეგეთი წარმოადგენა მქონდა და არა მარტო მე როგორც ჩანს, იმიტომ რომ ეხლა რამდენი საათია დავდივარ ამ მანქანით და აი იმდენი ადამიანის ყურადღება მიიპყრო რომ ვერ აღგიწერთ ქუჩაში რომ მიდიოდა რომ უყურებენ და ეს მანქანას თვალს ვაყავ და უცბად რომ ხედავენ რომ მე ვზივარ ანუ გოგო ვზივარ ახალგაზრდა გაოცებული სახით იყურებიან იმიტომ რომ იმათვისაც როგორც ჩანს წარმოუდგენელია რომ ახალგაზრდა გოგოს ყავდეს აი ესეთი ძველი BMW ხო და ზოგადად ანუ მართლა იმ ხელა ყურადღება დაიმსახურა ამ რამდენიმე საათში გვიყურებდნენ ხელს გვიქნევდნენ გვისიგნალებდნენ აჩერებდნენ მანქანას და მოდიოდნენ და ძალიან მაგარი მანქანა გყავთ და მეც ვიფერებდი რომ მეთქი მადლობა ძალიან სასიამოვნო იყო და იმდენად მომეწონეს ყველა შენი მანქანა შენ რომ მოგწონს ხო მაგარია მაგრამ სხვებსაც რომ მოსწონთ პარალელურად ეგ კიდე ორჯერ მაგარია და აი მართლა ისეთი კარგი ემოცია მოიტანა ამ ყველაფერმა რომ ჯერ მარტო მაგიტო და ის ასევე იმიტომაც რომ BMW და ძალიან ლამაზია და თან რაღაცა უკვე ცოტა ხანში old school-ში გავა აი ამის გამბეჟების პრობლემა რომ არ იდგეს ამის პატრონს აი ძალიან შევახოცებოდი რომ ეს მანქანა ჩემთვის დაეთმო და მე მიყიდე და აუცილებლად ვიყიდით თან გინდათ კიდევ ერთი რაღაცით გაგაოცოთ ამ ავტომობილთან დაკავშირებით ის სტერეოტიპით შეგვიძლია დავამსხვროთ სადაც ამბობენ ხოლმე რომ BMW-ს მუდამ ჩეკი უნთებს დეშბორდზე. დეშბორდი არის მთლიანად სუფთა. აი საერთოდ არა ჩეკი კი არა, საერთოდ არაფერი არ ანთებს აი ამ წლოვანების ავტომობილზე. ამიტომ შეგვიძლია აი ეგ სტერეოტიპები რაც შეკრეს ერთად არა BMW-ს მოყვარულებმა გვერდზე მოვისროლოთ და ვისიამოვნოთ ამ არაჩვეულებრივი ბრენდის ავტომობილით. მოვედით გეზ მოტორში და სანამ ახლა იმ მაგარ სიახლეს გაგაცნოთ რა ეს გიანონსებით გზაში უნდა გავაკეთოთ რა. ამინჩი არ გაგვიმართლა, იწვიმა, არაერთხელ გაწვიმდა, გადაიღო და შესაბამისად რა თქმა უნდა მანქანა გავუჭუჭყიანდა და ეხლა გადაღების პროცესში უჭუჭყინი მანქანა არ გვქონდეს. ამიტომ გამოვიყენებთ თან გაგაცნობთ ლიქუმულის ძალიან მაგარ ჯადოსნურ სითხეს. ეს სითხე არის, რომელსაც ეხლა დავასხამთ ავტომობილს, გავუწმინდა და ნახოთ რა მაგარ შედეგს დადებს. ეხლა ნახეთ. მოდი. აი ჯერ მოიცადეთ ჯერ ხო ჩანს როგორი ჭუჭყიანია. ეს ძალიან მარტივად. და ეხლა ნახეთ. შეგიძლიათ გაწმინდეთ მანქანა ისე რომ ლაქები საერთოდ არ დარჩეს. ძალიან მაგარი ამბავი კი ის არის რომ მეგვინი დაბრუნდა საქართველოს ბაზარზე გეზ მოტორსის საშუალებით. ამიერიდან უკვე გეზ მოტორსი არის მისი ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში და მეგვინი არის ნამდვილი გერმანული ხარისხის ზეთი, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე პირველი, ვინც საცხებ საფოხის საშუალებების წარმოება დაიწყო 1857 წელს. მანამ სანამ მანქანები იარსებებდა, ის აწარმოებდა ეტლებისთვის, ცხენის ნალებისთვის, ორთქმავლებისთვის და ზოგადად ყველაფერთვის, რაც ტრანსპორტად გამოიყენებოდა. შემდეგ რა თქმა უნდა გადავიდა ავტომობილებზე და დღემდე წარმოიდგენთ 1857 წლიდან დღემდე აწარმოებენ ისევ გერმანიაში და ისევ ზუსტად იმ ადგილას საიდანაც დაიწყეს. ვინაიდან დღეს გერმანული ავტომობილი ყავს განხილვაში, გადავწყვეტა რომ ეს სიახლე სწორედ მის ფონზე მეცნობებინა. და ზოგადად მე ვთვლი რომ ნამდვილ გერმანულ ბრენდს სჭირდება ნამდვილი გერმანული ხარისხის პროდუქტი. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოგეწონათ. არ დაგავიწყდეთ. ძალიან დიდი თხოვნა რომ გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი რამ
რაც კი შეგიძლიათ კონტენტ კრეატორს, ამ შემთხვევაში იუთუბერს გავუკეთოთ. არ დაგავიწყდეთ ასევე კომენტარის დაწერა, იმ კითხვებზე პასუხი, იმიტომ რომ თამაშდება 3.50 ლიტრიანი ტალონი სოკარისგან. ეხლა კი დაგემშვიდობებით და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ, რომ ამის შემდეგი ვიდეო უკვე გვექნება M6-ის დასრულებული ვიზიტები. აბედრავებით. ნაფიქრი ნაბიჯით მიკროდა იცვლიდა რით გზა ყოველთვის ყველაფერს ხვდებოდა ძალა არ ქონდა თქვის